მოგესალმებით. კარგად იყო გარჩეული, ასე რომ ძალიან ცოტას ვითხოვდი. უფალი კიდევ ეცხადება ეზეკიელს თავისი დიდებით. თუ მიუხედავად იმისა, რომ ეზეკიელმა უკვე ორჯერ ნახა უფალი თავის დიდებაში, მაინც ეზეკიელი როგორც აღწერს პირით დაემხო. იმიტომ რომ უფლის დიდებას ვერავინ ვერ შეძლებს რომ შეხედოს, თითქოს არაფერი არ იყო. და უფალი ამბობს, აღარ შევინწავს ისრაელის სახელი ჩემს წმიდა სახელს. ეს დღე, ტაძრის განახლება, უფლის დიდება, პირობა რომ უფალი იქნებოდა მათთან, ასევე იქნებოდა წმინდა დღე ისრაელისთვის. მათი ცოდვილი მოქმედებები, როგორიც იყო კერძახვანის ცემლობა, შეწყდებოდა. ეს ადგილი ასევე გვახსენებს, რომ ხალხი, ვინც მიდიან წმინდა ადგილას, რომ უფალს თაყვანისცე, უნდა იყვნენ გულში წმინდანი. და ებრაელების ნარჩენი ხალხი, ვინც დაბრუნდებოდნენ თავიანთ მიწაზე, რომ აეშენებინათ ტაძარი, ეს სიტყვა გულთან უნდა მიეტანათ. როგორც ასევე ჩვენ დღეს უნდა მივიტანოთ გულთან. ასევე გამახსენდა გამოცხადების 21 თავის 27 მუხლი. ვერ შევა მასში ვერაფერი უწმინდური და ვერც ერთი სიბილწისა და სიცრუის ჩამდენი. აქ იგულისხმება ახალი იერუსალიმი, სადაც მესია იმეფებს. მაგრამ დავუკვირდეთ ერთ რამეს, რომ არავინ ვართ წმინდა, ყველა ცოდვილები ვართ. ასე რომ რას ნიშნავს ეს ადგილი? რა თქმა უნდა ის ნიშნავს, რომ ყველა ვინც უფალს მიიღებს გადამრჩენლად, დარჩებიან უწმინდურები. ასე რომ ვერ დაემკვიდრებენ სათასასუფეველს. აქ ვხედავთ ღმერთის დიდ სიყვარულს. ჩვენ ვერაფერს ჩვენით ვერ ვაკეთებთ, ამიტომაც იესო წმინდა ღმერთმა ჩვენთვის გზა სამოთხისკენ გავიმზადა. ჩვენ რომ ვიღებთ უფალს, ჩვენი ცოდვები წაიშლება და მამა ღმერთი არ გვასამართლებს ჩვენი ცოდვების, არამედ უყურებს თავისი საკუთარი ძის შეწირვას. იესო ღვთის წმინდას ასე გვეძლევა საშუალება, რომ შევიდეთ მის სათასასუფეველში და არანაირად არ არის ჩვენი დამსახურება. დიდება მის სახელს. ამინ. მადლობა.